ბავშვებო, ზარი და ერიკა, დავჯდეთ. დავიწყოთ მესადინეობა. მოკლედ, აბა ვინ მეტყვის, რას უდრის 10 გავამრავლოთ 10-ზე? მოდი, გიორგიმ გვითხრას. გითხარი, აბა გიორგი. რას უდრის? მას მე ვიცი. 100. 100? ოჩახ, სწორია. აბა ეხლა. დავწეროთ. კაი, ეხლა მოდი ახვლედიანმა მითხრას. დავით ახვლედიან, შენ მითხარი, რას უდრის 50 გამამრავლოთ 1-ზე? 50 გამამრავლოთ 1-ზე? მას ეს რაც გვინდა ეს დებილური გამრავლებები და რაღაცეები. მარტო სიმღერები გვინდა ეს ვიმღეროთ. რუსთავი, რუსთავი, მაგრია რუსთავი. ტელევიზორს უყუროთ, გავერთოთ, რა გვინდა სწავლა მას? ეხა დროზე მიპასუხე თორე კუთხეში დადგები. დროზე მეთქი. კუთხეში დადგები იცოდე. ზარმაცო შენა. თან უნდა ისწავლო და თან უნდა დაისვენო. ყველაფერი უნდა გააკეთო. ბევრი სწავლა არც ბევრი უნდა ისწავლო და არც ბევრი დაისვენო. ორივე. ცოტა ისწავლო და მერე დაისვენო. გაიგე? აბა ეხა დროზე მითხარი. მას არ დაგიჯერებთ და მერე რას იზამთ? რას იზამთ მერე მასწავლებელო? რას ვიზამ? აი ხა ნახავ. მოდი აქ დროზე! ვაიმე მას გამანებეთ თავი, გამანებეთ! მიიღე, აი ეს მიიღე.